თქვენთან მე ვარ საბა და რეკაბატში 823 და დღეს მე ისე ვაგრძელებ Brawl Stars-ის რუბრიკას და დღეს მე ისე უნდა შევასრულო კვესტები, როგორც მე თქვენ შეგპირდით. კვესტები ახლები უკვე გამოახდა ახალი კვესტები, მაგრამ ერთიაც კვესტი მინდა ეს ესე გვილია ეს კვესტი შევცვალო. Ფინქსითაც არ მიყვარს ის თამაში, მაგიტომ შევცვალოთ კიდევ ერთხელ და კაი, მოკლედ, ისაც არ მივდივარ მან და აქ, ნუ გემგრაპიც არ მიყვარს. კაი, არა უშავს, მაშინ მოდით solo showdown-ში და რომელი ბრაულერი ავირჩიოთ. მოდით გავაგრძელოთ ბიბით თამაში. და ერთ წუთს შენ ხო უკვე შევასრულეთ 100 მილიონი კვესტი. წესითა და რიგით კი. კი და რას მივიღებთ? 200 კრედიტი. 200 კრედიტი. ოკეი, მოდით აბა მაღაზიაში ვნახოთ. 200 კრედიტი არის, მაგრამ 2000 თუ იქნებოდა სიმართლე ხო უფრო მაგარი იქნებოდა. ნუ კაი, ახლა რაღაც არაფერს არ ვიტყვი. 200 კრედიტი მაინც კრედიტები არის. და ასე გვერდია, მე მხოლოდ იმისათვის კი არ ვაკეთებ, რომ 100 მილიონი კვესტები, არამედ მე ასევე მჭირდება იმისათვის, რომ Brawl Pass-ამდე ბოლომდე მივიდე. აჰა, ბოტებთან თამაშობ გამოდის ჯერჯერობით. არა. თუ ეს ბოტები არ არიან, ერთად აბა ვნახოთ. ოკეი, აბა ელ პრიმო მოვკლათ. მე მგონი ელ პრიმოს მომკლავ. მოდი. თხოთ. უფ. გაია. პრინციპში მეგობრებო, ეხლა ჯერჯერობით არც კი დავხედე რა კვესტები მაქვს, მაგრამ ერთი კვესტი ვიცი რომ უნდა მოვიგო 5ჯერ და 4ჯერ უკვე მოგებული მქონდა, მაგიტომ ერთხელ მჭირდება სულ. მოდით აბა რო აბიტი. მეზეც რას დადგა აქ საერთოდ თავისი სტანცია? ერთიც თავისი სადგური, ანუ ერთიც. კაი, რო აბიტს ჯერჯერობით დავანებებთ. ოპა. გამარჯობა. მოდი აბა. მოდი აქ, მოდი. არა. უაიმე, კი ნახა მომკვა დაინახეთ, მეგობრებო, ერთიც. მისი მინები უნდა იმასნა. ერთიც. ნადებილი ვარ. ერთიც მისი მინები მინდა, ისე რომ არ მოხდე. იდი, სად არის კიდე ერთი ბონო მინა იყოს. აი. იქ სადაც რაბიტი დადიოდა, აი. გამარჯობა. მეორეც ვერ მივართ. რიკოშეტი. მოდი აბა, ერთი დარტყმით მოგკალი. ძმაო. კაი, ვინ დარჩა აბა? ვინ დარჩა? და მე რაღაც ანჯელო. ნუ შენ ადვილად მოგკლავ. ერთი და კაი, კევით უბრალოდ მოგცხობ. ოკეი, ადვილი მოგება. რამდენი კვესტი მაქვს წარმოიდგინეთ მეგობრებო. ნუ აი ეს უბრალოდ აი არ ვიცი ის თუ ჭირდება ეს, მაგრამ 1000 მონეთი კრედიტები მჭირდება. და გამაძლიერებელიც. ავიღოთ სუპერ რეარი. ვაუ, რეარი არა, გავასაოცარია. შევასრულოთ კვესტები და თან ნახო აბა შოუდაუნში რამდენი კვესტი მაქვს. ეს ერთი. ორი და კიდე ერთი უკვე შევასრულე. ოკეი. ბიბიზე მხოლოდ გამოდის ერთი კვესტი მაქვს, აი ეს ერთად ერთი. ნუ კაი, მოდი ჯერ აი ეს ერთ-ერთი კვესტი შევასრულოთ და მერე უკვე რომელიმე სხვა ბრაულერს ავიღებ. მე-16, 100 კრედიტი კიტზე, მაგრამ კიტის მაგივრად მე მინდა ავიღო ახალი ბრაულერი, რომელიც უკვე მალე გამოდის, მეგობრებო. ხო იცით რა ბრაულერიცაა? ბევრჯერ ვამბობდი ჩემს ვიდეოებში ეპიკური ბრაულერის შესახებ. ახალი ეპიკური ბრაულერის შესახებ. ანუ ეს უკვე 100%-იანი ბოტები აღარ არიან. ძალიან ძნელი. მეთქი იქ ედგარი უბრალოდ იდგა. აბა, მოდი აბა, ვიბრძოლოთ. მოდი. მოდი აბა, ვიომოთ. მოდი აბა. გაიდი აქედან. მოდი. არა. მოდი. მოდი. უფ, კაია. მოვცხე. ოკეი, კაია. კევიც მაქვს. კაი, ჯერჯერობით კევს არ გამოვიყენებ და აი აქ, შენ ასე მოინდომე? კაი, მოდი აბა. არა, რისთვის მივედი? რისთვის მივედი? დებილი ვარ. კაი, არა უშვის. პირველი წაგება. რამდენ მონეტას ვიღებ? ისე მაინტერესებს, აბა, კვესტები ხო უფრო შესრულდა. კარგი, ეხლა უბრალოდ მილიარდობით ხალხი თამაშობს ეხლა Brawl Stars და მაგიტომ ასე მალე ივსება. Okay, let's go. იმედი აქ არავინ არ მოვა, იმიტომ ეს ყველა ყუთი, აჰა. გამარჯობა, აბა, უყურე ერთი ამას. რა? რა? მეგობრებო, ვერ წარმოიდგენთ როგორ ეხლა მიცეცხლდება სული, რომ რამე უთხრა ამ ედგარს. ნუ კაი, მოვითმენ. არა უშავს. წავედით. თქვათ, პაიპერი, თქვათ. მიდი აბა, მოვატყოთ, ასე, კაია, მაზილა. კაია, პაიპერს ჯერჯერობით გავანებებ თავს, მე უფრო ნუ ბრაულერებს მოვკლავ. ბულმა ფრენკი მოკლა რაღაცნაირად. აპა, მინიმალება აბა აქ ბუჩქებში. აფკ-ზეა. ძალიან გამიმართლა აფკ-ზეა. ოპა, ბული. ოპა, ეს რა არის? გამაშეშა, მაგრამ ხო შევასრულე რამე კვესტები? კი, და ნორმალურად შევასრულე. კიდე ერთი ყუთი გამოის ჩემთიანა, მაგრამ ამ ყუთებს უკვე მერე გავხსნი. 10 ჯემი ძალიან კაია. მერე 10 ჯემს ვიღებ, მექნება 70 ჯემი. უფრო სუსტ მოთამაშეებთან გადამიგდეს. ან შეიძლება ბოტებიც არიან. მე ისე სიმართლე გითხრათ მეგობრებო, არ მიყვარს ბოტებთან თამაში, იმიტომ რომ ძალიან ადვილია რა. ძალიან ადვილად უგებ ყველას, ძალიან საინტერესო საერთოდ არა. აქ ვინმე არის? აქ ვინმე? არავინ არა. ოკეი. ბარლი, ფრთხილად. მომდება? ეს ნამდვილი მოთამაშე. ბოტმა მომკლა, წარმოიდგინეთ მეგობრებო, აი ბოტმა მომკლა. აი, ეს უბრალოდ აი მემებზე მერე იმას გეით, უბრალოდ ბოტმა მომკლა, აი წარმოიდგინეთ რა. აი როგორ დავნუბდი Brawl Stars-ში, რომ ბოტიც მკლავს. არ ვიცი რა. ტაში უნდა დავუკრა ჩემს თავს. ბოტმა ბიბიზე არ აღარ მაქვს კვესტი, როგორ დამტანჯა ბიბი მძლივს. მოვიშორებ ახლა თავიდან. რა კარგია. და აქ რომელ ბრაულერზე მაქვს ყველაზე მეტი კვესტი? Так, აი აქ არის ბრაულერები და აქაც არა, აქ არა. კაი, ოკეი, რომელი ბრაულერი? ყველა ერთ-ერთია. ნუ აი პოკოს გარდა. არ ვიცი პოკო ავიღო თუ არა. მე უკვე ვამბობდი ამ პოკო არ მიყვარს. რომელი მეიცით, რომელი ბრაულერი ავიღოთ? აი ავიღოთ მაგალითად, რომელიმე. მაგალითად ეში. ეშზე მე ბევრი დიდი ხანია რაც არ ვთამაშობდი. ეში ავიღოთ ხო? ნუ ასე გვერია ბი მომცეს. ეში მეშვიდე ძალაზე მაქვს ხო? მაშინ არ მინდა. რომელიმე იცით რომელი? აი მოკლედ სპაიკი. სპაიკი ავიღოთ, რატომაც არა. მაგარი ბრაულერია, ძალიან მაგარია. ავიღოთ სპაიკი და მოვკლათ ყველა. აი აქ იმედი არავინ არ მოვა. აი აქ შეიძლება ბუჩქებში ვინმე იმალებოდეს თაგურად. მოიქცეს. კაია. აი თავარი აი ისაა რომ ეხა აი ბუჩქების უნდა ვნახო, იმიტომ შეიძლება ვინმე თაგურად მოიქცეს და ბუჩქებიდან გამოძვრეს. ფენგი. აი, მიდი, მოვკალი. გაიქცა. მოგეშინია, მოდი აქა. მოდი, თხათ, მოდი. თხათ, ასე. კაია? აი, ცუდია. თხათ, ასე დავდოთ. ოპა, მადლობა. არა! ოპა! აი, რაც არ მომეწონა შენგან. ოხ, როგორ ბრაზდები მეგობრებო. ვერ წარმოიდგენთ უბრალოდ, ვერ წარმოიდგენთ. შენ თუ თქო, დამტანჯეს ამ მოთამაშეებმა რა. თავისი თავი მეფეები გონიათ. არა, უშას ახლა ამ მეფობას ჩაუჭრი. მაგალითად ამ ლეონს, რომელსაც შეეშინდა ჩემთან ომი. ვთქვათ. თაგუათ მოქცევა კაია. და კლონის გამოშვება რასაკურველია. და მაგით მოკლა ადამიანი. აჰა. მიდი, მოკვდი. მოკვდა? აუ, სუპერი აქ მე მგონი. მე მგონი სუპერი აქ. ეს შევამოწმებ ამ ბუჩქებს, ამ ბუჩქებში არავინაა. და აქ? ანუ თუ სუპერი ექნებოდა წავიდოდა აქედან, მაგრამ შეიძლება ასევე შეიმალოს. აბა! აი. ნა. მიდი აბა. გამოძვერი მაქედან. ო! მიდი, კაია. კვლავ უკვე. თითქმის მოვკალი. კაია, აი ასე. ლაიქი რასაკურველია. ძმაო, კარგად იბრძოდი, ძალიან მაგარი ყავის სიმართლე გითხრა, მაგრამ მაინც მე გაჯობე. იმისაც აქ ბროქი ისვრის თავის რაკეტებს. ასე კაია. კიდე ერთი. ცუდია. ძალიან ცუდია. გამოძვრა ამ ბუჩქებიდან მაინც, ა? მეგობრებო, წარმოიდგინეთ, გამოძვრა. კაი მეგობრებო, მე ახლა ამით დავასრულებ ამ ვიდეოს. შემდეგი ვიდეოსშიც მე შევასრულებ კვესტებს, როდესაც Brawl Stars-ის რუბრიკა, როდესაც გამოვა, შევასრულებ კვესტებს. ახლა კი გემშვიდობებით მეგობრებო, ნახვამდის.